მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს ისეთი მაგარი მზიანი ამინდია, ეხლა რასაც ვიღებ, სიმართლე გითხრათ, ვერ ვხედავ, მაგრამ იმედია რომ ჩანვარ. ეხლა ნაგავიგატავ ყარე და მე ლიზიკო და მამიკო მივდივართ კარფურში, ტასუნა არის ბაღში და მანამდე მოვასწრებთ კარფურში წასვლასაც და მივაკითხავ და წავალ სიმღერაზე. აი ესე სამზაფხულოდ ვარ გამოწყობილი, იმიტომ რომ ძალიან ცხელა და არაფრის შემოცმას აზრი აღარ აქვს. ლიზუნა მელოდება ამ ქანასთან. ნაგავი რომ გადავყარე, აღარ გავეყავლე, რა თქმა უნდა, უცებ გადავყარე და მოვედი და ლიზუნა საქმე აგერ მელოდება, ბავ ნახოთ. ოსახში. დაჯექი. რა მოხდა დე? დაჯექი. რატო შემოხედი? მე ანუ მამისთვის უნდა ვუყარაობო, რომ არ გაიქცე? გაგექცა? ჩემ. გაგექცა მაინც? სად დაიჭირე? იმ ხესთან. რანაირად გაგეკ? ისე ცხელა დარწმუნებული ვარ 30 გრადუსზე, აი საფხულში რომ ცხელა ხოლმე, შუა ივლისში, აი ისეთი სიცხეა, გეფიცებით. აუ ლიზა, შენ პირბადე გააქვს? შეიძლება მამას კონდეს მანქანაში. საყვარელი. დედი ჩაჯექი. წავედით მეგობრებო, მე და ლიზუნა. მიდი, ჩა გამოგაჩინო. კარფურში მივდივართ ახლა და როგორ უნდა იყიდო? მეგობრებო, ახლა მოვედით კარფურში. მოდი შეგიდეთ. შედი, შედი. ну вообще не искать заглядя хахе ари мне гони საერთოდ ხალხი ნაკლებობა აუ საერთგომო დეკორაციები აბესებია კიდე ესენი აბა შესაყოლებელი ის ნახება ჭიე სამთლები სანთელი ხაც მკიდებდა. აა, ეს ტაფა ნახეთ რა კარგი ტაფა. ეს ბრავო. ძალიან წოტკოთხედი? და ეს ტაფები, ეს ტაფები როგორც ვიცი, არის თავსახურის გარეშე. დაწამდი რომ ვიყიდოთ საჭმელი. კეთქარებო პროდუქტების ხედვა. აბა მოდი ერთი წამით. რაღაც მაინტერესებს ნახოთ. უცეთალი რო არ მომწონს. არც ეს ფერები არ მომწონს. ეს ფერია. აუ ეს ქვაბები მომწონს. ძალიან სქელი ემალები, აი ძალიან ძიმე ქვაბებია. უი მე დედა ძალიან ძიმეა. და აი ეს ჯესვები უფრო მომწონს. ნახე ეს ლამაზია რა ეს. აი ნახე ეს ლამაზია. ეს საყარელი დოქებია, ლიზი ნახე. არი ძალიან პატარა, აი ნახეთ. ხო ვიდეოსო და ფიტი ჩანს მაგრამ. ძალიან ძლიერი ახლა შენ. დიდი. ხო. უშეთი. და გამიყიდება და კომოკეში ნახავს, მაგრამ თქოს. პერსერტული ასახში. არყის ჭექები. რაღაცა ძველებური. ეფექტით. ფასაკლება, გინა ვიყიდა, აიღებ. მოვიო 3 და 4 და 18 თეთრი, ბაქი 2 და 65.
Ходи бачевия. Да паскис формებსაც მივაგენი და იქე. საკმაოდ დიდი არჩევანია. მე სამი ბრინჯი. ისე ჩადე რომ არ გაიხეს და. მიდი ჩავაგე. მე მოვდი ვარ და мама ბრინჯი. სამი გრეჩი ხა. ციცი ბურა. მე ვა ჩადე. აი გოგო. და მე ჩავდე ფაქტობრივად ამას თუ გამოიწე. გინდა და წამოსვლა. მამიკოს ველოდებით. ეხლა და სანამ მოვა ამის წუწუნი უნდა მოვითვინოთ, ხოდე? იმიტომ რომ ამას ზოგადად არ უყვარს მაღაზიებში სიარული, მაგრამ დღეს მოინდომა წამოვალო და. ჩვენ უნდა უღლე ხა გამოვიდა სამსახურიდან. სადღაც 10 წუთი მოგვიწევს ლოდინი და დარწმუნებული ვარ, ლიზუნა იქნება უკმაყოფილო. საჩუქრების აყენლათაც რომ დამყასხოლი იქაც კი არ მოყვასია რომ წარმოიდგინეთ. აგერმეც გამოვჩდი. ნუ უკვე შეოზაფული ოფიციალურად გამომიცხადებია, იმიტომ ძალიან ცხელა და არ ვიცი ხა ხალიდან უნდა აირიოსა თუ ზეთიდან ვიღაცა მიხდა და ნახოთ. თუ აირევა, თუ არ აირევა. ეხლა მივალთ სახლში, ამ ყველაფერს ამოვალაგებ და გათვალიერებინებ. მე უნდა ვაჭამო ყველას და მე უნდა წავიდე ბანკში და ბანკიდან უნდა წავიდე
ტასუნასთან და ტასუნასთან სიმღერაზე. ვაი მეტი და რამდენი სასიარულო. მაგრამ დღეს ტასუნა მიყავს ტრანსპორტით, იმიტომ რომ მამიკოს არ ძალიან მანქანით ვერ წავალთ და მოგვიწევს ტრანსპორტით წასვლა. ისე უხარო და დილას მეხარი ავტობუსით წაგეყვანოთ, მაგრამ ავტობუსი არ უნდა, მეტრო მინდაო და ნახოთ, მე ალბათ უფრო ავტობუსს მოვახერხებ, იმიტომ რომ მაგის ბახთან არის ავტობუსის გაჩერება. აი ესე მეგობრებო, ეხა მივიდეთ სახლში და დავაწყებიეროთ ერთად ყველაფერი. მოვედით მეგობრებო, აი ეს ორი ჩანთა და ერთი ეს პური და აი ეს სამი ჩანთა მაქვს ეხა ამოსალაგებელი სასწრაფოდ. თორე მე დამაგვიანდება. აი ესე შევიძინე. ეს ყველაზე საუკეთესოა. Всё, მეგობრებო, ყველაფერი დავალაგე მე უკვე აი აქ მაგიდაზე. სამზარეულოს ზედაპირზე უფრო სწორედ მაგიდაზე არა. ეხა უცებ დავათვალიეროთ რეები შევიძინე და შემდეგ უკვე და შემდეგ წავალ კიდეც უკვე იცით რომ ტასუნასთან მეჩქარება. Ну, ჯერ არ მეჩქარება, მაგრამ ბანკშიც მისასვლელი ვარ და იქ არ ვიცი რიგი იდგება თუ არა. აი ესეთი კვერცხი ერთი შეკრა. ყოველთვის ესე ერთ შეკროს ყედულობ ხოლმე და ხახვი წითელი, აი ეს წითელი ხახვი ძალიან მიყვარს მოკლე და სულ მაგას ვედულობ. ეს სლობოდას მაიონეზი. ესეთი ხალვა ვიყიდე, მარტო მე ვჭამ და ძალიან დიდი ნაჭერი არ ვიყიდე. ეს ყველი. ესეთი ძეხვი, ეს ძეხვი გახსნილია, იმიტომ რომ უკვე დავხსენით. ეს ლორი. ესეთი გიყვარს მოკლე. ეს კარაკი პრეზიდენტის მეგობრებო, ესე იგი რო შევიძინეთ 6 უნდა შემეძინა ჯერ პირველი ეგ და დამავიწყდა და 3 ავიღე რატომღაც ანუ არა უშავს. ხო და რას ვამბობდი? ეს კარაკი რო შევიძინე, ჩამიდეს სეიფში და ისე გამომატანეს მეგობრებო, თურმე ისა ეხა ეგრე იყიდება რა და ეს სამიცალი ესეთი. ესეთი არაჟანი დავამატა ერთი, იმიტომ რომ ერთ ნახევარი ისე მაქვს. ეს ჩვენი საყვარელი რძე სამიცალი და აირანი. ჩემი შტატებიც აქტევს. აი ესეთი ტკბილეულობა შევიძინეთ. ეს არჩია ლიზუნა. ეს არის ლიზუნას შერჩეული, აი ეს არის ჩემი შერჩეული, აი რაღაცა სასწაულად გემრიელი რაღაცა არის, აი ეს შიგნით აქ უგემრიელესი. ეს იყო ფასდაკლებით და შევიძინეთ. ესეთი შევიძინეთ მეორეც, მაგრამ ნუ ერთი უკვე გავხსენით. და 7 Days-ის აი ესეთები, ესენი ცალობაში დევს, როგორც ვიცი. ლიზუნა მარტში, აი ესეთი ტოსტის პური მეგობრებო, ტოსტებისთვის. და აქ რაღაცა წრულწრული სუნელები ვიყიდე, ილი დაფქული და აი ეს ვიყიდე კიდე, ჯაუზი დაფქული. სუნელ სანელებელი ჯავზი დაფქული ინდურიო. მოკლედ სუნელების ისამა კოლექცია კიდე აი შევიძინე. დროჟი, საფუარი მქონდეს. ესეთ პატარა იმეებში რო სხვათა შორის მიყვარს, აი თითქოს პორცია-პორციათ არის და მაგიტო ეს ტასო ლიზუნამ შეიძინა. მე და ტასუნას გვიყვარსო და ერთ ცალი ავაღებინა, იმიტომ რომ არ მიყვარს ესეთებს ბერს ეჭამენ. და აი ესეთი ორი ცალი ავიღე. აგერ დავამატეთ ბრინჯი მეგობრებო, ესეთი სამი ცალი ციციბურა ავიღე და ჩემთვის ავიღე აი ეს პური. ეხლა ამითი მე ტოსტი უნდა გავიკეთო იმ ვიჩინით და სულგუნით არა, აი დაჭრილი ყველი როა მაგით. ხო, ბრინჯიც ვიყიდე სამი ცალი, სამი ბრინჯი და სამი ციციბურა, ერთი ჰერკულესი. აი ეს ყავა ვიყიდე მეგობრებო, 27 ლარი ღირდა. და ვიყიდე კიდე აი ეს თხილი მეგობრებო, გიშდები, გრძელიც იყო და მგვალებიც ჩვეულებრივი თხილებია და ცოტა ვიყე რა, იმიტომ რომ ძვირი აღარ ძალიან, მაგრამ არის უგემრიელესი, აი ჭკუა მეკეტება, ისე მიყვარს და ავიღე კიდე ცუკატები. ცუკატები იდეაში იმისთვის პასკისთვის, მაგრამ იქამდე სავარაუდოდ შემოგვეჭმევა. ცუკატებიც ძალიან მიყვარს. ვიყიდე კიდე ყვავილოვანი კომპოსტო, ესეთი პატარა თავი იყო 6 ლარი, 5 ლარის. ხო, შემოწყვეტინეს და ხა ვაგრძელებ. ხო, ესეთი ბროკოლი, სხვათა შორის იაფათი იყო ბროკოლი, კი არა, ყვავილოვანი კომპოსტო. ერთი ცალი დამიჭდა 5 ლარი. წინაზე ღირდა 13 თუ 14 ლარი 1 კილო და ეხა ძალიან იაფათი იყო და გამიკვირდა. ყვავილოვანი კომპოსტოც მინდოდა, მაგრამ არ ქონდა სამწუხაროდ.
ეს ორი სოსისი რა თქმა უნდა და ორი თავი სულგუნი. აი ესეთი. და ფქვილი ვიყიდე კიდე წონით. აი ესეთი. ხო, სულ ეს იყო ჩვენი შენაძენები, მეგობრებო. ხო, კიდე ბაგეტი პური რო ეგეც ვიყიდეთ, მაგრამ უკვე შევდე კარადაში, იმიტომ რომ ნახევარზე მეტი აღარ არის. აი ესე გამოიყურება ჩემი ახლა ეს ზედაპირი, უცეფ-უცეფ უნდა დავალაგო ჩემოსაყვალებო. და მე უკვე მეც გავალ და ნახოთ, შეიძლება მეორე ვიდეოც გადავიღო. ამ ვიდეოს თუ მოვასწრებ ახლა გაკეთებას. აი ესეთი ამბებია ჩემო კარგებო. ეს ყველაფერი იყო 293 ლარის, მაგრამ მეგობრებო, ეს არ არის საკმარისი. ჩვენ აქედან არ მიყიდია ხილი, ხილი უნდა შევიძინო კიდე ალბათ საღამოთი, ჩემო ოღლა რომ მოიცლი სავარაუდოდ. და უნდა შევიძინოთ პილმენი. სადღაც 60 ლარამდე კიდე დაგვჭირდება. აი ესეთია. ეხლა ეს და გამოდის სადღაც 330 ლარამდე ამ კვირაში ჩვენი დანახარჯი, მაგრამ ეხლა მე არ შემიძენია ხორცი, არ შემიძენია ქათამი, არ შემიძენია ფარში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მაქვს და ეს ყველაფერი რომ შემეძინე, კიდე პლუს დამატებით 100 ლარი დამჭირდებოდა. კარგით მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით ყველას, მეყვარხართ ძალიან და გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. აბა დროებით.